Batuti, velocipedit, tetschenit, kaseir neba, aseve mini stadion ze tamashi, kurdabas tumashia halkazer da damsu nebus kartopa germholod, amsa shuale pepit park, rusha shishiudzlia. Ერთობით, მაგალითად, კარტო თამაშობთ ბავშვები, ისეთი არაფერი არა. ველოსიპედებით გატაობთ. საკმარისი არ არის, იმიტომ რომ უმეტეს პატარებისთვის, აქ ხშირად პატარები არიან უფრო და გასართობები არ არის იმდენი. ერთობით, ყველაფერი არის კარტი, ნარდი, რა ვიცი, ჩვენი გვაქვს ყველაფერი და ასე რომ ამხანაგური ურთიერთობა ყველაფერი და გავიცანით ბევრი მეგობრები, ყველაფერი მიდის ნორმალურად. Kurort Abbas Tumanshi dasvenebis sashualebebi metnaklebat aris, tumtsa damsvenebeltan ertad adgilobrivebi mouzesrigebel infrastrukturas uchivian. Unda meti quradgeba meti sisuptavi cheleva meti iqos da chota meti quradgeba miekses Abbas Tumanshi tor idealuria buneba gvazdebs gmerti gvazdebs da chven ver viqinem. Moulleloba tsqlis mkhriu ფასადები დაანგრეული, არავის შემკეთებელი არ არის. ადრეს კვირდებოდნენ, ის მარტო დანაპირებით არაფერი არ კეთდება, წინამთავრობაც და ეხლაც. ყველა იმაში, რა ქვია, ადგილებში ზოგადად შეეხნენ და ჩვენთან არის თითქოს და გაყინულია ყველაფერი. გამგებლის წარმომადგენელი კურორტ აბას თუმანში კი ირწმუნება, რომ მომავალ წელს დამსვენებელი განახლებულ აბას თუმანში დაისვენებს. მამუკა ფირანიშვილის თქმით, სკვერების მოედნებისა და სხვა ინფრასტრუქტურის მოსაწყობად პროექტი შედგენილია და სამუშაოები შემოდგომით დაიწყება. შემდგომ ამდენი წვიმისა ასიოდა ცოტა აბას თუმანში და ეს ორი დღე არას გამოიდა რა. ხო და მოკლედ ცხელი ზაფხული წინა გვაქვს და უამრავ ტურის ველოდებით. Kurort Abbas Tumanshi 7 საოჯახო და 1 ახლად გახსნილი სასტუმრო ფუნქციონირებს. ამასთანავე დამსვენებლები კერძო საცხოვრებელსაც ქირაობენ. საკვები ობიექტები კი ძირითადად სასტუმროებშია განთავსებული. Kurortze ცალკე მხოლოდ კაფე როშა მუშაობს. Სეზონი საკმაოდ კარგი იყო, მე გულისხმობ. ხალხის ნაკადს გულისხმობ, ძალიან კარგი ნაკადი იყო, მაგრამ წვიმები იყო და ხალხი ძირითადად სახლებში და სასტუმროებში ისდები. პირველი სტუმრები მივიღეთ ორი კვირის წინ, შესაბამისად დატვირთვა ამ ეტაპზე არ არის სრული, თუმცა არის რამდენიმე ნომერი უკვე დატვირთული. რაც შეეხება სასტუმროს, ფაქტიურად ამ რეგიონში ვერ ვიტყვი, მაგრამ აბას თუმანში მსგავსი სასტუმრო არ არის ამ ეტაპზე. წინა წელთა შედარებით ცოტა ცუდი, იმიტომ რომ წვიმა შეგვიშალეს ხელი. მაგრამ გარკვეული რაოდენობა მაინც შემოდის დაახლოებით 3-4 მაგიდან 5 მაგიდან გააჩნია დღეს მზეს და ამინც რა თქმა უნდა. აბას თუმანში კერძო საცხოვრებლებში ერთი ოთახის ფასი 30-დან 50 ლარის ფარგლებში მერყეობს. საოჯახო სასტუმროებში დასვენება 50-დან 70 ლარად არის შესაძლებელი. ახლად გახსნილ სასტუმრო აბას თუმანის რეზიდენსში კი ფასი 80 დოლარიდან იწყება. კურორტზე სეზონი მაისის თვეში დამტვერვით იწყება და ოქტომბრამდე გრძელდება.